Konusmen საზოგადოებრივ რადიოს მოგესალმებით პროგრამის ავტორი მარიკა ჩიჯავაძე. Ერთი დღეს საოპერო თეატრში მისი გახსნის და აბესალომის პრემიერის წინ. Დიახ, ჩვენ ვსტუმრობდით თეატრს, ფოტოებიც გადავიღეთ და მათ ფონზე შემოგთავაზებთ რეპორტაჟს დარბაზიდან, სადაც რეპეტიცია მიმდინარეობდა და ინტერვიუებს თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელთან და სპექტაკლის ზოგიერთ მონაწილესთან, ვისთანაც მოხერხდა. Ძველი მოქმედების სცენაში მონაწილეობდნენ თებურ გუგუშვილი, ლადო ათანელი და თამარი ვერი. თამრიკო, ახლოვდება პრემიერა, ახლოვდება თეატრის გახსნა და ალბათ ნებისმიერი მომღერლისთვის, რომელიც ამ პირველ სპექტაკლებში მონაწილეობს, დიდი პატივია ეს და დიდი პასუხისგებლობა. ნამდვილად, ვიცით, პირველ რიგში, როგორც აღნიშნეთ, უდიდესი პატივია ჩვენთვის ყველასთვის აი ამ გახსნის ცერემონიალში მონაწილეობა. რაც შეეხება ამ დადგმას და თვითონ აბესალომს, ახლა მე თავიდან თეატრში ვარ გაზრდილი, რადგან მამაჩემი ავთანდილ ჯავახიშვილი სოლისტი იყო, ბარიტონი და ბავშვობიდან დავყავდი, 4 წლიდან კარმენის ბავშვთა გუნდში მონაწილეობდი, არ დამავიწყდება ბატონ ოდისეი დიმიტრიათთან მუშაობდით და ესე გაფაციცებით უყურებდით. ამ კედლებში ვარ გაზრდილი და ჩემთვის ათმაგად და ასმაგად უფრო რაღაც ნოსტალგიურია და უფრო რაღაც ამაღელვებელი ამ თეატრში, ამ სცენაზე სიმღერა. ასევე ამაღელვებელია ჩემთვის ფაქტი, რომ დებიუტი მაქვს როგორც მომღერალს ამ თეატრში, რადგან არ მიმღერია რაიმე სერიოზული როლი, როგორც ასეთი ქართველ თბილისელ პუბლიკას არ უნახავს ჩემი გამოსვლები. Ну, ახლა არ ჩავთვლი, რომ ბათუმის თეატრში ვიყავი სოლისტი 4 წელი, თბილისელ პუბლიკაზე მაქვს ლაპარაკი და ამავე დროს ეთერის პარტიაში მაქვს დებიუტი. ეს ჩემი, ესე ვთქვათ, პირველი სერიოზული ქართული როლია. რა თქმა უნდა, იყო რაღაც სირთულეები ტექსტობრივად, რადგან ხა მიჩვეული ვართ იტალიურ სიმღერას, უფრო ესეთ უნდა ცხარე ესეთ რბილ რეპერტუარს და აქ რაღაცე ძალიან ძველ ქართულ ფრაზირებებს წავაწყდი, არც ამინდა ჯორცხენები აფხაზურად შეკაზმული, ესეთ არ იყოს ძალიან ისე ესეთი ის არის გამოსათქმელი. არამხოლოდ ჩემთვის, ყველასთვის. ახლა წარმოიდგინეთ იქ დუეტში აბესალომ და მურმანში, ესე იგი ორღობესა ჩასვლა უნდა საშიშარცა მტერისასა კოჯრისთასა მოვლა უნდა მოსაფ
presa vorbise să zăgătă eti n-am de gebai vocalur scolas răt mămgerlebs guagus gavlili da mi tot vrem răgăt sularis bel canto isura cel băcam gero coveli praza magram guagus ulamazesi melodie bi ulamazesi duete bi ulamazesi adgile bi sadat martla şegidzli aşeni teleşi nagani samqaro açveno da şegidzle băragăte bi ise açveno radgan cartuli repertuarie da şenia da răgăt şeneuli da cartuli rorat italiurşi vergat mostea is finaluri scena a cavar chemo sicoțxle tundat vegar davstme ciirtatme es ragat artserti italiuri opera me vtuli ro eset șeneuli ar ikneba rogorca es frazebi da es finali da es zalian ghrma sitqvebi siqvarulis gamomkhatveli zalian vghelavt qvelani vghelavt imitom rom sit is momentia rom qvela kartvel momghera zalian guichirs ak simghera imitom rom kha utskhoetchi midi khar iseni vtk matvisis ahlobeli da is bavshobidan is mattan shezrdili adamiani arkhar chadikhar rogorc gastrolori ik vtkat ragats aris fanebis garkveuli tsre vin sheileba gismende spektaklze da ak imdenad aris zneli simghera da bevrat upro didi pasukhisgebloba rom am adamianebis tvalcin khar gazrdili შენი პედაგოგები, შენი მასწავლებლები, ვინც შენი ფეხის სადგმის დღიდან შენ გვერდზე იყვნენ, მამას კოლეგები, ვისთვისაც შენ თამრიკო ჯავახიშვილი ხარ, ვისთვისაც შენ ავთოს გოგო ხარ, აი ესე ავთოს გოგოს მეძახდნენ, მამა ჩემის სახელი ავთანდილია, დიახ და აი რაღაცა იცით, ეს ადამიანები მოდიან გისმენენ, ამათმა შენი დასაწყისი იციან, ამათმა შენი ყოველი ნაბიჯი იციან, რაღაცა ხა ვერ ვიტყვი ანგარიშსაბა მაგრამ ნუ რაღაცნაირად სხვა თვალით გიყურებენ და მათ წინაშე რაღაც უფრო აი ისე ვის პატარა გოგო ხარ როგორიც ახსოვდით და ეს შენი პედაგოგები თუნდაც და სულ ყველა და რა თქმა უნდა ათმაგად და ასმაგად ვღელავთ ეს ესეა ვიდრე ვთქვათ რაღაც უცნობ პუბლიკაში რომ ზოგჯერ გიფიქრია რომ რა სიმღერებ როგორ იმღერებ მაინც ვინ გაიგებს ხო და ნუ რა თქმა უნდა ხა ჩვენ ყოველთვის ჩვენს მაქსიმუმს ვაჩვენებთ არ აქვს მნიშვნელობა ვინ ესწრება დარბაზში რამდენი კაცი ესწრება 2 თუ 30 ერთი ადამიანისთვისაც ისევე უნდა დაიხარჯო როგორც ვთქვათ 2000 კაცისთვის ეს ყოველთვის ეგრეა წარმატებები მინდა გისურვოთ. გაიხარეთ. დიდი მადლობა. მადლობთ. Oh,
ჩაკრულში მონაწილეობდნენ თამას საგინაძე, მარიკა მაჩიტიძე, გიორგი მახარაძე, დირიჟორი ზაზრაზ მეფარაშვილი. Სამწუხაროდ ვიწევს რეპეტიციის დატოვება, ვინაიდან თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით კინწურაშვილი გველოდება. Შემდეგ მას კიდე საქმეები აქვს და ამიტომ დროებით დავტოვოთ რეპეტიციები. Маша, ასე ჩვენ ვიმყოფებით თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში, სამხატვრო ხელმძღვანელის დავით კინწურაშვილის კაბინეტში. Რამდენიმე დღეში გაიხსნება თბილისის საოპერო თეატრი, რომელსაც ყველანი ველით მეპირადად ძალიან ამიჩქროლდა გული, როდესაც შემოვედი სცენაზე, ავედი იქ საორკესტრო ორმოში შევიხედე, ნუ დაანელითით ყველანი. Მართლა დიდი მოვლენა ქართული მუსიკალური და არა მარტო მუსიკალური კულტურისთვის, ზოგადად საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ ხდება. იხსნება თეატრი, რომელიც ყოველთვის იყო ჩვენი სიამაყე და ის, რომ ჩვენ ამდენი მომღერალი გვყავს წარჩინებული მსოფლიოში და ესინი წარმოადგენენ საქართველოს სახეს და მათ გააქვთ საქართველოს სახელი, ეს ამ თეატრის დამსახურება იმ ტრადიციების, რომელიც თეატრს აქვს უკვე საუკუნე ნახევარია. Ცოტა მეტი კიდე, ხო? ის რო აბესალომდა ეგეთერი იქნება, ეს ყველა ვიცით, უამრავი მითქმა-მოთქმა, ყველა ელის როგორი იქნება, წინასწარ კრიტიკულად არიან განწყობილები, მაგრამ მოდით უკეთეს ველოდოთ და იმედი გქონდეს, რომ ყველას, ვისაც უყვარს ოპერა, სიხარული ტიბლის თეატრში და არა მარტო 30-31 იანვარსა და 2 თებერვალს, არამედ მუდმივად თეატრი იქნება სავსე. მაშასე, ვინ მონაწილეობენ ამ სპექტაკლში, სადადგმო კოლექტივზე მინდა მითხრათ და რა მოყვება აბესალომდა ეთერში, იმიტომ რომ აბესალომდა ეთერი ერთია, ვიცი რომ მზადდება შემდეგ საბალეტო სპექტაკლები და ამაზე მინდა რომ ძალიან მოკლედ მითხრათ. დიდი მადლობა. საზოგადოების მოლოდინი ძალიან დიდია და ამ 6-იანი პაუზის შემდეგ რა თქმა უნდა ბევრად გაზრდილია ეს მოლოდინი. რაც შეეხება ჩვენი გახსნა, რა თქმა უნდა არის ტრადიციული და არის ვიტყოდი გრანდიოზული აბესალომდა ეთერით, იმიტომ რომ ეს იქნება ულამაზესი სპექტაკლი, რომელშიც იქნება ტრადიციები გათვალისწინებული, იქნება ტრადიციული დადგმა და ასევე თანამედროვე ელემენტები იქნება შეყვანილი. თანამედროვე ელემენტებში გულისხმობ სცენის თანამედროვე საშუალებებს, ამ შემთხვევაში განათების უახლეს ტექნიკას და ასევე პროექციის გამოყენებას. აბესალომდა ეთერის სადადგმო ჯგუფი არის გიზო ჟორდანია, გოგი ალექსი მესხიშვილი, რომელიც აკეთებს კოსტუმებს, ასევე სცენოგრაფიას და განათებას. მას ყავს ასისტენტები ანკა კალატოზიშვილი, შმაკი სავანელი, დათო მაჭავარიანი აკეთებს პროექციას. გიზოს ეხმარება ხათუნა ბედელაძე, ჩვენი რეჟისორი. შემდეგ საინტერესო ის არის, ჩვენ ტრადიციისამებრ ასევე სუხიშვილებს ვუთხარით, რომ ჩვენ სპექტაკლში მიიღონ მონაწილეობა. ისინი არიან ჩართულები. ილიკო სუხიშვილი არის ჩვენი ქორეოგრაფი და სუხიშვილები იღებულობენ მონაწილეობას, ასევე საბალეტო დასიღებულობს მონაწილეობას. ეს ერთდროულად ხდება. შემდეგ მე მინდა ყველა ვარგამოსის ქორმაისტერი ავთან დიჩხენკელი, რა თქმა უნდა, და ქორმაისტერი შალვა შავოშაძე, ირმა გეწაძე. Ძალიან დიდი შემოქმედებითი ჯგუფი ყავს, ასევე მთავარი გამნათებელი და სცენის მთავარი მემანქანე, ასევე ამირან ანანიაშვილი და გიორგი გელაძე, ეს გვარები არ მინდა გამორჩეს, ასევე ჩვენი მთავარი გრიმიორი და რა თქმა უნდა სოლისტები. სოლისტები ჩვენ ყავს, დიახ, სოლისტები ჩვენ პირველი სპექტაკლისთვის ყავს მოწვეული ორი სოლისტი, თამარი ვერი ეთერის პარტიის შემსრულებელი, ლადო ათანელი მურმანი, პირველ აბესალომს მღერის ჩვენი დამსახურებული სოლისტი თემურ გუგუშვილი, მარიხის როლს ასრულებს მარიკა მაჩიტიძე, დირიჟორი ზაზა აზმაიფარაშვილი, ჩვენი თეატრის საპატიო დირიჟორი. აბიო არის კახა თეთვაძე, დედოფალი არის თეა დემურიშვილი, თანდაროხი მოძახული გია მახარაძე და თამას საგინაძე, დიახ. ეს არის ჩვენი პირველი შემადგენლობა, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ გვაქვს მეორე ახალგაზრდა შემადგენლობა, ახალი სახები, ახალი პერსონაჟები. აბესალომის შემსრულებელი არმას დარაშვილი, რომელიც ძალიან დიდი პაუზის შემდეგ პირველად შეასრულებს აბესალომდა ეთერს, ნიკოლა გვილავა, მურმანის როლის შემსრულებელი, რომელიც ძალიან კარგ ფორმაშია და საინტერესო მურმანის პერსონაჟია თვითონ, ხათუნა ჭოხონელიძე ეთერი, გოჩა დათუსანი აბიო მეფე, ნინო ჩაჩუა მარიხი, ეს არის მეორე შემადგენლობის დანარჩენი პერსონაჟი, მეორდება. რა ვიცი, ძალიან დიდი მოლოდინია ჩვენი გუნდი, ორკესტრი დიდი შემადგენლობით, რადგანაც ახალი საორკესტრო ორმო გვაქვს და ვცდილობთ, რომ უფრო დიდი შემადგენლობა დავსვათ, ამის საშუალებას გვაძლევს უკვე თანამედროვე საორკესტრო ორმო.
armida aravin camom ches ratkmo da scenis tsamqvani rezisorebi da ase shemde qela zalyan didi mondovit chamuli ase ve chven qavs 16 mimansi ay musiaruli mimansi ase ve moceqave mimansebi baletis tsaromadgenlebi 22 sukhishulebis moceqave anu zalyan didi shemadgeloba am spektaklis chamuli nakhot 30 rokor ჩაივლის ეს ყველაფერი იმედი გვაქვს რომ კარგად. მაგრამ ამ 30 სპექტაკლზე დღე არ გავა რომ საინფორმაციო საშუალებებმა თუ სოციალურ მაქსელმა არ გაავრცელოს სხვადასხვა სახის ინფორმაცია, რომელზეც წეგან მითხრათ რომ ეს ყველაფერი ჭორია და სიმართლეს არ შეეფერებ. დიახ. ანუ ის რომ ითქვა რომ მუსიკოსებს არ შეხვდათ ბილეთი, რომ მთლიანად წაიღო სამინისტრო, ეს არის ტყუილი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მოლოდინი იმდენად დიდი იყო მე საზოგადოებას, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვი, რომ საზოგადოების ბრალი ან ჭორი რატომ გაჩნდა. რა თქმა უნდა, იქნებოდა ეს მითქმამოთ, ხომ მე ამისთვის რა თქმა უნდა თეატრი თინათ მზად იყო. Უბრალოდ ამ ხელა მასშტაბებს არ ველოდით, რომ ესეთ ესე რომ ვთქვათ, ჭორებს გამოიწევდა, მაგრამ მუსიკოსებს გარეშე აბსოლუტურად წარმოუდგენელი, რადგანაც პირველი აქცენტი გაკეთდა მხოლოდ მუსიკოსებზე. პირველი აქცენტი ჩვენს მუსიკოსებზე, ღვაწლმოსულ მუსიკოსებზე, შემდეგ ჩვენს მთლიან დასზე. აქ ვგულისხმობ შემოქმედებით კოლექტივს, ჩვენს ასევე დირიჟორებს და რეჟისორებს და მომღერლებს. ამის შემდეგ გავაკეთეთ აქცენტი სამხატვრო ხელმძღვანელებზე, სხვა თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელებზე, ან თეატრალურ საზოგადოებაზე. რა თქმა უნდა, უცხოელ სტუმრებზეც, რადგანაც ჩვენ კონკრეტული კონტაქტები გვაქვს უცხო თეატრებთან, საოპერო თეატრებთან და კონკრეტულად ის ადამიანები გვყავს მოწვეული, ვისაც შემდგომში მართლა მომავალს გეკმავთ და გაცვლით პროგრამებს ვათანხმებთ ამჯერად და ჩვენთვის მნიშვნელოვანია მათი აკყოფნა, ეს არის მინიმალური რაოდენობა ჯერჯერობით. რა შეიძლება შემდეგ ვიფიქრეთ, რომ საზოგადო მოღვაწეები, თეატრალური სამყაროს წარმომადგენლები, ამაზე გაკეთეს აქცენტი. მაქსიმალურად მიდის ან მუსიკოსების და თეატრალური სამყაროს წარმომადგენლებისკენ აქცენტი. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, როგორც წესი, პირველ რიგში პირადად მთელი თეატრის სურვილით აქცენტი კეთდება იმ ადამიანებზე, ვინც ეს თეატრი გაარემონტა და ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი საჩუქარი. ყველა მიცის, რომ ქართულ თეატრში ყველაზე დიდი ინვესტიცია განახორციელა ისინი 6 წლის განმავლობაში ყოველდღე მუშაობდნენ და ჩვენთვის ყველაფერი გააკეთეს, რომ ესეც საოცარი თეატრი ქონოდა. ამიტომ ამ ადამიანებზე გაგვაქვს მაქსიმალური აქცენტი გაკეთებული, მაგრამ მინიმალური მოსაწოვებით, რადგანაც მათი თვისებაა, რომ ყოველთვის არ გამოჩნდნენ, იმიტომ რომ ისინი აკეთებენ კეთილ საქმეს, მაგრამ არ უნდათ, რომ ჩანდნენ. ამიტომ მე ვერ დავადასტურებ იმ ასევე მითქმამოთქვას, რომ თურმე ქართულ იყიდა ბილეთები. არ იყიდება ბილეთები, რა თქმა უნდა, რაც გაჟღერდა, იმის მეათედი არა აქვს პირადად კომპანიას წაღებული. ამათ ჩვენ ვიწვევთ ჩვენი თეატრის ყველა თანამშრომლის სურვილით. მაგრამ ეს ლაპარაკია პირველ სპექტაკლზე, მაგრამ ჩვენ ყველა მეორე სპექტაკლი, ორ დღეში არის მესამე სპექტაკლი. რამდენი ადგილია თეატრში? თეატრში არის 1065 ადგილი და გახსნა, ეს მინდოდა მეთქვა, ჩვენი გახსნა არ არის ერთი დღე, არამედ მთელი კვირეული დაიგეგმა. ჩვენ ახლა 23 რიცხვში დავაანონსებთ მთელ კვირეულს, ანუ თითოეულ დღეს რა აქტივობები იქნება. რა აქტივობები იქნება? ყოველ დღე არის ახალი აქტივობა, რომელიც 23 რიცხვიდან იწყება და 30 რიცხვამდე გრძელდება. ყოველ დღე იქნება სიახლე ახალი აქტივობა, ღონისძიება, რომელიც გახსნას მოამზადებს. რა თქმა უნდა, გახსნის შემდეგ გაგრძელდება ეს ყველაფერი და როგორც ვიძახით 15 თებერვლამდე გაგრძელდება, რადგან ჩვენ გვაქვს გორდას წარმოდგენები. ანუ ყოველ დღეს გორდა იქნება 12, 13, 14 თებერვალს. ანუ 30, 31, შემდეგ იქნება 2, მერე იქნება ბალეტი. მერე იქნება ბალეტი. მანამდე რა იქნება ეს შუალედი? შუალედი არის ბალეტი, შემოდის სცენაზე, მინიმალურ დროში დგება, გენერალურ რეპეტიციებს მიდის, რადგანაც ახალ სპექტაკლს ყოველთვის ჭირდება წინ დრო, დეკორაციები იკიდება, მზად არის ყველაფერი, მაგრამ ამას ჭირდება სცენაზე მორგება, რეპეტიციების ჩატარება, მართლა მინიმალური დრო არის ამ დროში. მზადდება ბალეტი გორდას პრემიერა. Ну შემდეგ უკვე აბესალომი და გორდა უკვე სარეპერტუარო სპექტაკლი ხდება. რა თქმა უნდა, აბესალომი და გორდა შემდეგ რა თქმა უნდა მეორდება, აბესალომი ყოველთვე მეორდება. მე მინდოდა მეთქვა, რომ გახსნის აბესალომი და ეთერი გვაქვს ჩვენ 4 წერტილი, ასე რომ ვთქვათ, 3 წერტილი ახლოს, შემდეგ 21 თებერვალს მე-4 წარმოდგენა და ყოველას მინდა ვუთხრა, რომ ეს არის აბსოლუტურად ერთნაირი ღონისძიება, ანუ შემოსვლაც, დახვედრაც, გაცილებაც და სცენაზე რაც მოხდება, არის განხორციელება, ეს არის აბსოლუტურად იდენტური ღონისძიება.
ხდება. Ჩვენ რო ქონოთ ამ მხოლოდ გალა კონცერტი, ერთი გალა კონცერტი, სადაც მხოლოდ ერთხელ ხდება რაღაც მოვლენა, მაშინ გავიგებდი საზოგადოების ესეთ დამოკიდებულებას, მაგრამ ყოველას ვუმეორებ, რომ ეს ხდება 30-ში, 31-ში, 2-ში, აბსოლუტურად იდენტური ღონისძიება. იმიტომ რომ ჩვენ გავზარდეთ, რადგანაც ამხელა საზოგადოება ყავს და თეატრი. Და ინტერესია ძალიან. დიახ. Dato da, amis garda, ra spektaklebi mzadeba, me makhsos ro Atilaze iqo laparaki. Pirvel marts chven gvaqs ukve dagekmili Atilas premiera, pirvel marts ikneba Atilas premiera. Isi meore spektakli ikneba Atila. Dia, meore spektakli ikneba Atila. Atila ikneba pirvel da 3 marts. Shemde gvaqs dagekmili aseve teli tseli gvaqs gazeli, shemdlia zusti tarigebits davasakhelo. Esi opera da baleti absoluturat monasleobit mimdinareobs. Ანუ მე დავიწყებ იქიდან რომ თებერვალში ჩვენ გვაქვს გორდას პრემიერა, გორდას შემდეგ მოყვება ბალეტის ასევე ახალი პრემიერა, განახლებული ლეა საგალობელი და საკონცერტო ნომრები იქნება, ატილას პრემიერა როგორც აღნიშნე პირველ და 3 მარტს იქნება, შემდეგ მოყვება გედების ბალეტის მიმართულებით ჩვენ ვიმეორებთ ატილას და ვემზადებით გალა კონცერტისთვის, რომელიც გამართება 20 მარტს, აი დაახლოებით ესეთი ის გვაქვს. შემდეგ ორი აბესალომ მეორდება მარტის თვეში, აპრილის თვეში გვაქვს. Да, შემადგენლობა იგივე თუ იცვლება. ჩვენ გვაქვს ორი მყარი შემადგენლობა, რა თქმა უნდა, დროდადრო შემოვიყვანთ ახალ მომღერლებს. აპრილის თვეში ბალეტს აქვს უკვე ფოკინის პრემიერები, ჩვენ ვემზადებით ჯამბაზების აღდგენისთვის, მაგრამ ყველა აღდგენას უკვე ჩვენ პრემიერას ვარქმევთ ახალ სცენაზე, რადგან დიდი პაუზა იყო ახალი განათებით. შემდეგ კიდევ კარმენი იყო საკონცერტოში, ნახევრად საკონცერტოში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი პროდუქციები მუსიკალურად ბევრად მეტი პროდუქცია გვაქვს ვიდრე ჩვენ სცენიურად. ასევე გვინდოდა, მე პირადად მინდოდა დიდი ხანია, რომ ქართულ თანამედროვე მუსიკისთვის რაღაც მნიშვნელოვანი გამეკეთებინა და პირველივე აქცენტი გავაკეთე, რომ პირველივე სეზონზე ყოფილიყო რამოდენიმე თანამედროვე მუსიკის ესეთი წერტილი, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ დაგეგმილი გვაქვს ესეთ მოცარტის რეკვიემი, რომელიც შესრულდება და მასთან ჩვენ გვეგმავთ ქართველი თანამედროვე კომპოზიტორის ქართულ რეკვიემს. ჩვენ გვინდა, რომ საღამო მივუძღვნათ იმ ადამიანებს, ვინც უბრალოდ ამ პერიოდში, ამ უსამართლო ომში დაიღუპა. ეს არის პერიოდი აპრილი, რომელიც ისეთი პერიოდია, რომელსაც უხდება ეს ნაწარმოები. გვინდა რომ კლასიკური რეპერტუარის გამოგვდნენ. ქართული რეკვიემი ვისი? ქართული რეკვიემი არის ეკა ჭაბაშვილის, რომელიც არის უნიკალური ნაწარმოები, ვიტყოდი, ის არის 21 საუკუნის მუსიკა, არის ფანტასტიკური ნომრებით. თითოეული ნომერი არის ახალი თანამედროვე მუსიკის ახალ ჟანრში დაწერილი. ეს არის მართლაც უნიკალური ნაწარმოები, მე პირადად ძალიან მიყვარს. ორ განყოფილებად იქნება მოცარტი და მე მინდა როგორც ევროპაშია მოცარტი და ქართული. ეს რა თქმა უნდა ჩვენთვისაც ეგრეთ წოდებული რისკიც არის და თან მინდა ესეთ გენიალურ ქმნილებას ახალი აბსოლუტურად ქართული თანამედროვე ნაწარმოები გვერდით დავუტკა. ეს ტრადიციები არის ევროპაში და მაყურებელიც ამით არ გადაიღლება, აბსოლუტურად ძალიან თანამედროვე მუსიკას მოისმენს და შემადგენლობა რეალურად არის ისევე ცივე როგორც მოცარტის რეკვიემი. რა თქმა უნდა, ძალიან და შემსრულებლები ორივე რეკვიემში ერთნაირი იქნება. არა, შემსრულებლები რა თქმა უნდა შეიძლება. ეს რეკვიემი ერთჯერად იქნება, ერთი შესრულება იქნება. ეს ამჯერად ერთჯერადი და შემდეგ ნახავთ, ყველა შესრულება ორატორიული ჟანრის იქნება, ასევე თანამედროვე განათებით, მაქსიმალურად ვითვალისწინებთ იმ ტრადიციებს, რაც ახლა თანამედროვე ევროპაში არის. აუდიტორიის შექმნაზეა დიდი აქცენტი გადატანილი, ამ ვიზუალური მხარეც დიდ როლს თამაშობს. შემდეგ მაისის თვეში ჩვენ გვაქვს დონ კარლოსის საკონცერტო შესრულება, ერთი საკონცერტო შესრულება მხოლოდ მთელ სეზონზე, ეს იქნება ნახევრად საკონცერტო შესრულება, ეს იქნება ფესტივალი აღდგომა და ამაღლების ფარგლებში. შემდეგ გვაქვს ისევ ამბესალომ და ეთერი ბალეტი თავაზობს. დონ კარლოსში ვინ იმღერებენ? დონ კარლოსში გვაქვს ჩვენ შერჩეული ქართველი მომღერლები და ასევე მეორე შესრულება იქნება უცხოელი მომღერლები და ასევე ქართველი მომღერლები, რომლებიც უცხოეთში მოღვაწეობენ, ზუსტად გინდება, მაგრამ ეს არის 6 მაისი, 5-6 მაისი. საკონცერტო შესრულებით, იმიტომ რომ ვერ ესწრება. არა, იმიტომ რომ ეს არის მომღერალთა ჯგუფი დირიჟორთან ერთად, რომლებიც სოფლიოს ცნობილ თეატრებში მოძრაობენ და ყველგან დონ კარლოს მღერიან. ისინი ჩვენთანაც იქნებიან ერთი წერტილით, ერთი დღით და შეასრულებენ დონ კარლოს. ამიტომ ჩვენც აქ ჩვენი შემადგენლობითაც ვაკეთებთ ერთხელ. ან ინფორმატიჩდებით როგორც ჩამოსული მომღერლები. ხო, როგორც ისინი აკეთებენ სხვაგან. დიახ, ან სოფლიო რაღაც ამ წრეში ვებებით ჩვენ, ანუ აი ესეთი პროექტია. შემდეგ ბალეტს აქვს ძალიან კარგი ბალანჩინის პრემია, რომელიც უკვე იხილა მაყურებელმა, კილიანის აღდგენა ხდება ამ პერიოდში, ახალ სცენაზე უკვე რა თქმა უნდა აღდგენილია, მაგრამ პირველი შესრულება. შემდეგ აქვს ძალიან საინტერესო ახალი საოპერო სპექტაკლი, ახალი თანამედროვე უფრო პოპულარული მუსიკის მიმართულებით, სამოსველი პირველი პრემიერა, ესეც მაისის თვეში, ესეც ზაზა მარჯანიშვილი კომპოზიტორი, ესეც მოიაზრება ფესტივალი აღდგომიდან ამაღლების ფარგლებში.
შემდეგ 1 ივნისი გვაქვს უკვე საბავშვო კონცერტს გვეკმავთ და ვემზადები დიდი პრემიერისთვის, კარმენის პრემიერისთვის. ამ პერიოდში ბალეტი აღადგენს ჟიზელს და ნაცარქექიას მეორე პრემიერა, ანუ მეორე ახალი პრემიერა ახლდება ბავშვებისთვის, ნაცარქექია, რომელიც მერი დავითაშვილის ნაცარქექია, რომელიც ძალიან დიდ აქცენტს ვაკეთებთ, იქნება თანამედროვე ბავშვებისთვის გაკეთებული, რადგანაც მუსიკა დღესაც თანამედროვეა, ვიტყოდ, იმიტომ რომ ამ მუსიკაზე თაობები გაიზარდა და მუსიკა იმდენად ინტიმური და ლამაზია, რომ ამას დღესაც ყველა ბავშვი მოისმენს. უფრო ჩვენ ვიზუალურ მხარეს ბავშვ შევთავაზებთ ახალს, მაგრამ ზღაპრულობას რა თქმა უნდა არ დავკარგავთ, შევინარჩუნებთ და შემდეგ ექნება გეგმავთ, უნდა მოვასწროთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს ორატორია სამყაროს შექმნა, რადგანაც ჰაიდნის მუსიკა ჩვენი ორკესტრისთვის, გუნდისთვის, სოლისტებისთვის ერთ-ერთი ურთულესია, ამიტომ არამარტო იმიზნით, რომ ჩვენ აქ სიახლეს გავაკეთებთ ძალიან დიდს, არამედ ვიტყოდი, რომ მუსიკალურად ჰაიდნის შესრულება ჩვენთვის არის ძალიან დიდი გაკვეთილი, ამიტომ ჩვენი აქცენტი გაკეთებულია ჩვენს ძალიან კარგ შემსრულებებს, რომელიც ამ ურთულეს ნაწარმოებში ასრულებენ, ასევე ორკესტრი და გუნდი, და მე მინდა რომ ორატორიული ჟანრი ასევე დავდგათ, ინსცენირებაც გაკეთდება პირველად სამყაროს შექმნას ჩვენ გავაკეთებთ სცენურად. აი ეს ძალიან დიდი ექსპერიმენტი იქნება სეზონის ბოლოს, და სეზონის ბოლო დაგეგმილი გვაქვს ივლისში და მას აბესალომ დეთერით დავხურავთ. რა თქმა უნდა, პრემიერები ბევრია ამ პატარა დროსთვის. ჩვენი სცენა ცენტრალურიც და დამხმარე სცენაც კახიძის დარბაზი გაწერილია საათებით, ძალიან გადატვირთულია, იმიტომ რომ თითეული ახალი პრემიერა სცენაზე უნდა მოერგოს, დაადგეს, უზარმაზარი სამუშაოებია ჩასატარებელი, მთელი სადადგმო ჯგუფი 24-საათიან რეჟიმზეა გადასული მთელი ეს სეზონი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას ყველაფერს ესეთი გრაფიკით შევძლებთ. ჩვენ უკვე ორ დღეში ჩავუშვებთ ახალი ლამას ინტერნეტის გვერდს, სადაც უკვე სამ თვეს დავაანონსებთ ბილეთების გაყიდვაც გვექნება ასევე ელექტრონული. ყველა თანამედროვე მიმართულებით წავალთ. თეატრმა დაამთავრა რებრენდინგი, გაიარა თავისი ლოგო, ფერი, ვიზუალი მთლიანად დააფიქსირა, შეიქმნა შრიფტი ახალი, რომელსაც ოპერა ქვია და მხოლოდ ჩვენ გამოვიყენებთ, შეიქმნა ახალი ვიზუალური მხარე ასევე გარე ფასადებისთვის, როგორი რეკლამა უნდა ქონდეს, როგორ უნდა გამოიყურებოდეს თეატრი. თავის ეს არის ისიახლები, რაც ამ პერიოდში ხდება. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო ინფორმაცია იყო, წარმატება მინდა გისურვოთ. ჩვენ საზოგადოებრივი რადიო ტრადიციულად ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ყოველთვის ოპერასთან, თამაშს თანამშრომლობდით და ასე გაგრძელდება. მე მგონი ჩვენ ჩავწერთ ყველა საპრემიერო სპექტაკლს და მსმენელს საშუალება ექნება ჩვენი რადიოს მეშვეობით მოისმინოს თუმთლიანად არა ფრაგმენტები მაინც და ის დოკუმენტური მასალა შევქმნათ, რაც ოპერისა და ბალეტის თეატრს შეეხება. წარმატებებს გისურვებთ და იმედი გამოთქვამთ, რომ ის მოლოდინი, რომელთაც ელოდება ქართული საზოგადოება, გამართლდება. და ყველა ის სკეპტიკოსი უკან დაიხეს და რაღაც ვარიერებთ იმას, რომ აბესალომ დაიტერი ქართული კულტურისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოებია და ღირსეულია იმისთვის, რომ სწორედ ამ ოპერით გაიხსნა თბილისის საოპერო თეატრის განახლებული შენობა. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა.
Mesele mokmedebis finalshi solistebi iqven Temur Gugushvili, Tea Demurishvili, Tamar Iveri, Marika Machitidze da Ladu Atanili. Ладно, вас им гоня, ро ара марто მე მაგის განსაკუთრებული ძნობა, როდესაც ვქო თეატრში ვართ და მუშაობთ თქვენ საქმესაკეთ თქვენ ჩვენ საქმეს თქვენ მღერით და მე ამას ყველაფერს ვაშუქებ. რაღაც განსაკუთრებული ძნობა, ძალიან მონატრებული ვართ ამ თეატრს. შენ მით უმეტეს მონატრებული ხარ, იმიტომ რომ მანამდე კიდე წლების მანძილზე არ გამოსულ ხარ აქ თბილისის საოპერო თეატრში და ახლა გახსნაზე განახლებული თეატრის გახსნაზე გამოხვალ ამას ამონდა ეთერში ჰუმანის პარტიაში ასრულა. მართლაც მარიკა, მე ამას ყოველთვის ვამბობ და ეს ჩემი სიტყვები ამბობთ გულწრფელია, რომ იმ თეატრში სადაც პირველად დებიუტი მქონდა და სადაც პირველად თქვათ ვეზიარი, ასე თქვათ, ნამდვილ ხელოვნებას, ხო? ეს თეატრი დაუვიწყარია, მით უმეტეს ქართული და მით უმეტეს ჩემი მშობლიური. რა თქმა უნდა, ყოველთვის აქ ჩამოსვლის დროს განსაკუთრებული ყურადღება, განსაკუთრებული მობილიზაცია, შემოქმედებითი ღელვა მაქვს ხოლმე ყოველთვის, იმიტომ რომ ამ თეატრის სცენაზე იყვნენ ჩვენი უდიდესი კორიფები, უდიდესი ადამიანები, უდიდესი მუსიკოსები და ხელოვანი ადამიანები, როცა ოქროს ხანა ჰქონდა ჩვენ და ყოველთვის, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხი ერდირებულია, მათ დიდი ტრადიცია აქვს და ძალიან ძნელია, რომ ქართველ ადამიანს თავში ეყარო და საერთოდ ისეთი გამოცდა ჩააბარო, როგორც მათ უნდათ. ამიტომ ეს განსაკუთრებულად უფრო მეტად დიდი პასუხისმგებლობის წინაშე გაყენებს. მე ვიტყვი, რომ ბედნიერი ვარ ახლა ამ ლამაზ თეატრის დარბაზში, ჩვენ საუბრობთ ერთმანეთთან და ვიტყვი, რომ ამაყი ვარ, დაფასებული ვარ, რომ აი 23 წლის შემდეგ კლავ ამ განახლებულ ულამაზ თეატრში ჩვენ გენიალური ქნილების აბესალმედებში მურმანის უარყოფით როლს, მაგრამ გარკვეული რაღაც პოზიტიური შტრიხებს შევიტან და 30 იანვარს ქართველები ვიზიარებთ ამ დიდ დღესასწაულს. მეოთხე მოქმედების რეპეტიცია დაიწყო ქალაქ ქვეყნის თვალია. ეს ნანაძიბურია? კი. Thank you.
და მურმანის დუეტი შეასრულეს თემურ გოგუშვილმა და ლადო ათანელმა. დირიჟორი ზაზა ზმეიბარაშვილი. ზაზა, პრემიერის წინ ვიცი რომ ძალიან ძნელია საუბარი, მაგრამ გამონაკლისს ვაკეთებთ, ვინაიდან ეს ჩვეულებრივი პრემიერა არ არის, ეს არის თეატრის გახსნა. Da, ამიტომ გადავწყვიტე დღეს გაგვეკეთებინა ესეთი გადაცემა ერთი დღე თბილისის საოპერო თეატრში გახსნის წინ. დავესწრეთ რეპეტიციას, ნუ მომღერლების უმეტესობა ხმით არ მღეროდა, ამიტომ ინახავენ თავს. ხო, ნუ ჩვენ ასეთ ფრაგმენტებს შევთავაზებთ მსმენელს, მაგრამ ყოველ წუთში ვამბობთ, რომ ეს არ არის სრული დატვირთვით და სცენაც არ არის იმედია სრულად განათება არ არის და დეკორაცია იცვლება თუ ასე რჩება სულ. აი საერთო ის ნახაზი არის ეს თეთრი დასადგამები როა, ხო? ის ოთხივე აქტში არის. და ის ირმები და ეს ყველაფერი რჩება? აი ეს ბოლომდე მე არ ვიცი, იმიტომ რომ ბოლომდე არ არის გაკეთებული, ხო? ეხლა დაიწყეთ. მე არც კი ვიცი როგორი. Ну, აი ეხლა ვაცებებთ ეს დღეს მეორე რეპეტიცია იყო. პრინციპში ყოფილი ვარ, იმიტომ რომ ну თანდათან უფრო ჯდება, თანდათან უფრო გათავისება ხდება მუსიკისა და ანსამბლის, ასევე კომუნიკაციის უფრო უკეთესი ჩვენი დამოკიდებულება და ურთიერთგაგება და ну გონია რომ კარგად უკეთესად დაიხეცება. ხვალიდან უკვე მეორე შემადგენლობა. Ну ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ ჩემთვის ეს პირველი დადგმა, მე აბესალომდე თერი მიმყავდა ადრე, მაგრამ ну ეხლა სრულიად სხვანაირად ვაკეთებ. სხვა დამოკიდებულებით ვაკეთებ და მინდა რომ სხვანაირად გაიჟღეროს, ეს სხვანაირად ვაჩვენებ თვითონ იმ მსმენელს, რომელსაც ჩემი თქვა დავესალმე აქ მსმენელი ხ თუ არა, რა თქმა უნდა. აქცენტები უფრო მეტი სირბილე, უფრო მეტი სიღრმე, მინდა რომ უფრო მეტად გრძნობადი იყოს თითქოს. აი ნახოთ როგორ გამომივა. თითქოს პრინციპში უნდა მიპასუხო მომღერლებმა, ასე რომ ნახოთ როგორ გამოგვივა, ძალიან მონდომებულია ეს ყველა და თლი რომ უნდა გამოგივიდეს ეს სპექტაკლი. ყველას წარმატებას უსურვებ. მეც კი სურვებ წარმატებას. Thank you.
მღეროდნენ თემურ გუგუშვილი, თამარი ვერი, თეა დემურიშვილი და მარიკა მაჩიტიძე. კიდევ ერთხელ ვიმეორე, მომღერლები ყოველთვის არ მღერიან რეპეტიციებზე სრული ხმით, ისე რომ ზუსტად ასე არ იჟღერებს მათი ხმები პრემიერაზე. თქვენ მოსმინეთ რეპორტაჟი ერთი დღე თბილისის საოპერო თეატრში გახსნის წინ. გადაცემაზე მუშაობდით ავტორი მარიკა ჩიჯავაძე და ხმის რეჟისორი მაია ციწილაშვილი. საზოგადოებრივი რადიო განაგრძობს მუშაობას, ჩვენ კი საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით.